ქვეყანაში ინფიცირების შემთხვევების სწრაფ მატებას, ეგრეთ წოდებულ დელტა შტამის გავრცელებას უკავშირებენ. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს თამარ გაბუნიას თქმით, ინდური შტამის გავრცელების მაჩვენებელი 10-20%-ის ფარგლებში მერყეობს. Delta ვარიანტი, ეგრეთ წოდებული ინდური ვარიანტის გავრცელების შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრმა ადრეს გააკეთა ინფორმაცია და კიდევ უფრო დამატებით რამდენიმე შემთხვევა, 7 შემთხვევა დადასტურდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, რაც მიუთითებს იმას, რომ შტამი ქვეყანაში ცირკულირებს, სწრაფი გავრცელებაც და შედარებით მძიმე მიმდინარეობა, რაც გაზრდილ სიკვდილობას უკავშირდება, რთულია მისის პირდაპირ მისი შედეგობრივი დაკავშირება, მაგრამ სავარაუდოდ შესაძლოა, რომ კავშირში იყოს დელტა შტამის გავრცელებასთან. საქართველოში ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული 29.79 ტესტიდან ვირუსი დაინფიცირების 1194 ახალი შემთხვევა დადასტურდა. გამოვლენილი შემთხვევებიდან რაოდენობრივად თბილისში 709, აჭარაში 41, იმერეთში კი 122 დადასტურდა. დაინფიცირების შემთხვევები ფიქსირდება საქართველოს სხვა რეგიონებშიც. რაც შეეხება გამოჯამრთელებულ პირებს, მათი რაოდენობა ბოლო 24 საათში 678 ადამიანია. საერთო ჯამში კორონავირუსისგან საქართველოში 351.144 ადამიანი განიკურნა.